პრაფუპადა თავი მესამე მხოლოდ ის თუ გაუძღვებოდა მათ ნაწილი მეორე თუმცა ზოგი ნიუ-იორკელი მოწაფე წინააღმდეგი იყო სვამიჯი მაინც გადაწყვიტა მონაწილეობის მიღება მუსიკალურ შოუში მანტრა როკ დანს რომელიც საცეკვაო დარბაზ ავალონში გაიმართებოდა მათ უტაქტობად მიაჩნდათ სან-ფრანცისკოელი ერთგულების მხრიდან სულიერი მოძღვრის ასეთ ადგილას მიპატიჟება რადგან დარბაზი სავსე იქნებოდა გამაძლიერებლების ქვეშ მოღრიალე უამრავი ელექტროგიტარით, ხმაურიანი დოლებით, პროჟექტორების თვალის მომჭრელი ნათებითა და ნარკოტიკებისაგან გაბრუებული ასობით ჰიპით. ასეთ ადგილას ვის შეეძლო მოესმინა წმინდა ეპისტოლე. მუკუნდა და სხვები თვეების განმავლობაში ცდილობდნენ სან-ფრანცისკოში მანტრა როკ დანსის ორგანიზებას, რაც ათასობით ახალგაზრდას მიიზიდავდა და სან-ფრანცისკოს რათა კრიშნას ტაძარს ათასობით დოლარს მოუტანდა. Ამიტომ იყო რომ თუ ნიუ-იორკელ მოწაფეებთან საუბრის დროს სვამიჯიმ ეჭვიგა მოთქვა, აქ გაჩუმება არჩია, რათა სან-ფრანცისკოელ მიმდევრებს ენთუზიაზმი არ დაჰკარგოდათ. სემ სპრისტრამ, მუკუნდას მეგობარმა და მანტრა როკ დასის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა თავისი ჩანაფიქრი გაუზიარა ნიუ-იორკიდან ახლად ჩამოსულ ჰაეგრივას. სან-ფრანცისკოში ახალ მუსიკალურ მიმდინარეობას ეყრება საფუძველი. Grateful Dead-მა უკვე ჩაწერა თავისი პირველი ფირფიტა. მათი ამ საღამოში მონაწილეობა დიდი რეკლამა იქნება ჩვენთვის. ახლა სწორედ ეს გვესაჭიროება. მაგრამ სვამიჯი ამბობს, რავი შანკარიც მაიაო, თქვა ჰაეგრივა. აჰ, არა, უკვე ყველაფერი მზადაა, არწმუნებდა მას სემი. ყველა ჯგუფი სცენაზე იქნება. ალენ გინსბერგი სვამიჯის სან-ფრანცისკოს საზოგადოებას გააცნობს. სვამიჯი რამდენიმე სიტყვას ეტყვის და მერე ჰარე კრიშნას იმღერებს. მას შეუერთდებიან მუსიკოსებიც. შემდეგ იგი დატოვებს სცენას. დარბაზში დაახლოებით 4000 კაცი შეიკრიბება. ფაქტივედან და სვამი მიცოდა, რომ მანტრა როკ დანსში მონაწილეობა სახელს ვერ გაუტეხავდა. მივიდოდა კონცერტზე, იმღერებდა და მაშინვე უკანვე გამობრუნდებოდა. თავარია, რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა გაიგოს ჰარე კრიშნა მანტრა. რა არის ცუდი ამაში, თუ როკ მუსიკის მოსასმენად შეკრებილ ათასობით ახალგაზრდას ღმერთის სახელების მოსმენისა და გალობის შესაძლებლობა მიეცემა. ფაქტივედან და სვამი საქადაგოდ ჩამოვიდა აქ და ამიტომ მზად იყო ნებისმიერ ადგილას მისულიყო კრიშნას ცნობიერების გასავრცელებლად. რადგან ჰარე კრიშნა მანტრა აბსოლუტურია, ნებისმიერი, ვინც გაიგონებს ან წარმოსთქვამს კრიშნას სახელს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ ვითარებაში, გადაურჩება სიცოცხლის დაბალ სახეობაში დაბადებას. ამ ახალგაზრდა ჰიპებს რაღაც სულიერი სწურდათ, მაგრამ არიციან სადეძებონ იგი. გზაბნეულებს თავიანთი ჰალუცინაციების სულიერი ხედვები ჰგონიათ. მაგრამ ქვემო ის საიდის ბევრი ახალგაზრდის მსგავსად, ისინი ჭეშმარიტ სულიერ ცხოვრებას ეძებენ. ამიტომ გადაწყვიტა ფაქტივედან და სვამიმ მონაწილეობა მიიღო მოსამზადებელ წარმოდგენაში. სწორედ ეს სურდათ მის მოწაფეებს. სვამი კი იყო მათი მსახური და მსახური უფალი ჩაიტანიასი. მუკუნდას, სემსა და ჰარვეი კოენს უკვე ჰქონდათ შეხვედრა როკ კონცერტის ორგანიზატორთან. ჩეტ ჰელმთან, რომელიც დათანხმდა თავისი აბელონი მათთვის დაეთმო. მათ მოილაპარაკეს, რომ თუ შეძლებდნენ სახელგანთქმული როკ ჯგუფების მოყვანას, კონცერტის მთელი შემოსავალი, მუსიკოსების ხელფასის, წესრიგის უზრუნველყოფისა და ყველა სხვა ხარჯის გარდა, სან-ფრანცისკოს რათა კრიშნას ტაძრის სარგებლობაში გადავიდოდა. ამის შემდეგ მუკუნდა და სემი მუსიკოსებთან მოსალაპარაკებლად გაემართნენ, რომელთა უმეტესობა სან-ფრანცისკოსა და ბერკლის შემოგარენში ცხოვრობდნენ. სან-ფრანცისკოს ყველაზე პოპულარული როკ ჯგუფები Grateful Dead, Moby Grape, Big Brother და Holding Company, Jefferson Airplane, Quicksilver Messenger Service და თანხმდნენ ერთიმეორის მიყოლებით გამოსულიყვნენ სვამი ფაქტივედანტასთან ერთად. ამასთან მინიმალური გასამრჯელო საღამოში $250 მოითხოვეს. ალენ გინსბერგიც დათანხმდა. ასე რომ ყველაფერი მზად იყო. მანტრა როკ დანსის დღეს საღამოს ხალხი იდგა რიგში, რომელიც მთელი კვარტლის სიგრძეზე იყო გაჭიმული და კუთხეში უხვევდა. ისინი $2.5 ღირებულ ბილეთებს ელოდნენ. დარბაზი ალბათ გაივსებოდა. კონცერტზე თითქმის ყველა ადგილობრივი სახელგანთქმული პირი ჩავიდა. მოვიდა LSD-ის პიონერი ტიმოთი ლირი და სცენაზე მისთვის სპეციალურად გამოყოფილი ადგილი დაიკავა. სვამი კრიანანდამ თან ტამბურა მოიტანა. მამაკაცმა ცილინდრსა და კოსტუმში, რომელსაც აბრეშუმის ლენტი ჰქონდა წარწერით, სან-ფრანცისკო, თავი ქალაქის მერად გააცნო. კარებთან მუკუნდა მშვიდად ჩაცმული ახალგაზრდა კაცი შეაჩერა, რომელსაც ბილეთი არ ჰქონდა, მაგრამ იქვე ვიღაცამ მუკუნდას მხარზე ხელი მოუთათუნა.
შეუში მისთვის შეიძლება. ეს ოუსლია. მოკუნდა მოიბოდიშა და გაატარა ავგუსტ ოუსლი სტენლი მეორე, სახალხო გმირი და ელესტის სახელოვანი პირველ აღმომჩენი. თეთქმის ყველა მოსულს ეცვა ღია ან უჩვეულო ფერის კოსტუმი, ინდიელების მოსასხამები, მექსიკური პონჩოები და ინდური კურდები, გოც აიზის ფერადი წრეებით მოხატული მაისურები. ბევრი მათგანი ბუმბულებით და მძივებით იყო მორთული. ზოგიერთმა ჰიპიმ თავიანთი ფლეიტები, ბარბითები, ჩხარუნები, დოლები, ბუკები და გიტარები მოიტანეს. თავიანთი მეგობარი გოგონების თანხლებით შემოვიდნენ ჯოჯოხედის ანგელოზები, ჭუჭყიანი თმებით, ჯინსებში, ჩექმებსა და უხეშ ქსოვილის ქურთუკებში გამოწყობილები. თითოეულ მათგანს ყელზე ჯაჭვი ეკიდა. სიგარეტს საბოლებდნენ, თავზე გერმანული ჩაფხუტები ეხურათ. ღერბიანი ემბლემები და უამრავი მსგავსი ატრიბუტი ეკეთათ. მხოლოდ მოტოციკლეტების დატოვება მოუხდათ გარეთ. ერთგულებმა სცენაზე წინასწარ გასავარჯიშებლად კირტანი წამოიწეს. ცეკვავდნენ ისე, როგორც სამიჯისგან ჰქონდათ ნასწავლი. უზარმაზარი დარბაზის ყოველ კუთხესა და სცენაზე საკმეველი იწოდა. მიუხედავად იმისა, რომ იქ მყოფთა უმრავლესობა ნარკოტიკების გავლენის ქვეშ იყო, დარბაზში სიმშვიდეს უფევდა. ისინი მოვიდნენ, რათა რაღაც სულიერი განეცადათ. ერთგულებმა სიმღერა წამოიწეს და სცენიდან ულამაზესი მელოდია გადმოიყვარა. ნაწილი მუსიკოსებისა თავისი ინსტრუმენტებით ახვა კირტანს. იფეთქა ნაირფერმა ალმაჭერზე, კედლებსა და იატაკზე მუსიკის ტაქტზე, კაშკაშა, ფერად-ფერადი ათინათები ათამაშდა. 8 საათს რომ ცოტა გადასცილდა, მობი გრეიბი სცენაზე ავიდა. ძიმე ელექტრო და ბასგიტარით, აგრეთვე ორ მედოლესთან ერთად, მათ პირველი ნომერი შეასრულეს. როდესაც უზარმაზარი გამაძლიერებლების ვიბრაციისგან საცეკვაო დარბაზი აზანსარდა, სიმღერის დამთავრებისთანავე დარბაზში მოწონების ყიჟინა გაისმა. ცხრის ნახევრისთვის სვამიჯი ფრედერიკ სტრიტზე მდებარე ბინიდან გამოვიდა და ჰარვეის კადილაკში უკან ჩაჯდა. მას ჩვეულებრივ ზაფრანისფერი სამოსელი ეცვა, კისერზე გარდენიების ყვავილწნული ეკეთა, რომლის ტკბილმა სურნელმაც მაშინვე აავსო ავტომანქანის სალონი. ავალონისაკენ მიმავალი სვამიჯი ლაპარაკობდა ახალი ცენტრების გახსნის საჭიროებაზე. საღამოს 10 საათზე სვამიჯიმ ავალონის კიბეები აიარა. უკან კირტანანანდა და რანაჩორა მიხვებოდნენ. შევიდა თუ არა დარბაზში, ერთგულებმა ნიჟარებს ჩაბერეს, ვიღაცამ დოლს დასცხო და ხალხი ორად გაიყო. გზადა უთმო სცენისაკენ. თავაწეული სვამიჯი კი არ მიდიოდა, თითქოს მიცურავდა ხალხის ზღვაში. მოულოდნელად განათება შეიცვალა. კედლებზე აკიაფდა კრიშნასა და მისი გართობების სლაიდები. კრიშნა და არჯუნა ეტლით მიჰქრიან. კრიშნა კარაქს იპარავს. კრიშნა ქარპორბალა დემონს ამარცხებს. კრიშნა ფლეიტაზე უკრავს. ბრბოში მიმავალ სვამიჯის ყველა ფეხზე ადგომით ხვდება. ტაშს უკრავს და ხმამაღალი შეძახილებით ესალმება. მან კიბეები აიარა და მისთვის მომზადებულ ბალიშს რბილად დაჭდა. ხალხი გაისუსა. სვამიჯიმ ალენს გინსბერგს გადახედა და მიმართა. უთხარით რამდენიმე სიტყვა მანტრის შესახებ. ალენმა ისაუბრა იმის შესახებ, თუ როგორ ესმის მას პირადად ჰარე კრიშნა მანტრა და რა როლი შეასრულა მანტრამ მის ცხოვრებაში. თუ როგორ გახსნა ბაქტივედანტა სვამიმ ნიუ-იორკში მეორე ავენიუზე მდებარე მაღაზიაში ტაცარი. როგორ მღეროდა ჰარე კრიშნას ტომკინს სკუეარ პარკში. შემდეგ მან ყველა დაპატიჟა ფრედერიკ სტრიტზე მდებარე ტაძარში. მე განსაკუთრებით ვურჩევ ადრე დილის კირტანებს მათ, ვინც თავს ანებებს ელესტის, სურს თავისი ცნობიერების გამტკიცება და ახალი გაფრენისთვის მომზადება. შემდეგ სვამიჯი მანტრის მოკლე ისტორიაზე ისაუბრა. ბოლოს კვლავ ალენს გადახედა და უთხრა: დაიწყეთ სიმღერა. ალენი ფის ჰარმონიას მიუჯდა და მიკროფონში ინდოეთიდან ჩამოტანილი მელოდია ამღერა. დარბაზში მყოფმა ხალხმა თანდათან აიტაცა მელოდია და სიმღერა სახვა. კირტანი გრძელდებოდა და ხალხიც უფრო და უფრო მეტი მონდომებით ამღერდა. სხვადასხვა ანსამბლების წარმომადგენლების სცენაზე ავიდნენ და ერთგულებს შეუერთდნენ. რანაჩორამ, რომელიც უწინ არც თუ ისე ცუდად უკრავდა დასარტყამ ინსტრუმენტებზე, მობი გრეიპს დოლებით მიუჯდა. მათ გიტარებით შეუერთდა და სცენა ერთგულებითა და ჰიპებით აივსო. ციმციმებდა ფერად-ფერადი ათინათები. მუსიკის ტაქტზე კედლებსა და ჭერზე თვალის მომჭრელი ფერები ცვიდა ერთმანეთს. პროექტორმა კედელზე გაანათა მანტრის ტექსტი: ჰარე კრიშნა, ჰარე კრიშნა, კრიშნა კრიშნა, ჰარე ჰარე, ჰარე რამა, ჰარე რამა, რამა რამა, ჰარე ჰარე. თანდათანობით სიმღერა მთელი დარბაზი მოიცვა. ზოგიერთი ჰიპის კამზე შედგა,
ხელები მაღლა აღმართა და ცეკვა დაიწყო. ალენ გინსბერგი: ჩვენ მთელი საღამო მღეროდით ჰარე კრიშნას. ეს იყო საოცრება, სრული თავისუფლება. ეს იყო ჰაი ეშბერგის სულიერი ენთუზიაზმის მწვერვალი. სან ფრანცისკოში პირველად ტარდებოდა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობის მიღება შეეძლო ყველა იქ მყოფს. ყველას ჰქონდა საშუალება ემღერა, ეცეკვა და მხოლოდ სხვების სიმღერისა და ცეკვისთვის არ ეყურებინა. ჯანაკი: ხალხს წარმოდგენა არ ჰქონდა რას და რატომ მღეროდა, მაგრამ სვამიჯი საოცრად ბედნიერი იყო, როცა ხედავდა რამდენი ხალხი იმეორებდა ღმერთის სახელებს, მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა ნარკოტიკებისგან იყო გაბრუებული. უხაროდა, როცა ხალხი მღეროდა ჰარე კრიშნას. ჰაიაგრივა: მე მუსიკოსების წინ ვიდექი და თითქმის არაფერი მესმოდა ამ ხმაურში, მაგრამ რაც მთავარია, ჰარე კრიშნა მანტრის ხმას ვარჩევდი, რომელიც სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა. უკანა კედელზე სლაიდი კრიშნას უზარმაზარ სურათს აჩვენებდა, რომელსაც თავზე ფარშევანგის ბომბოლის დამშვენებული ოქროს ჩაფხუტი ედგა და ხელთ ფლეიტა ეჭირა. შემდეგ სვამიჯი წამოდგა, კლავები ასწია და ცეკვა დაიწყო. თან ყველას ანიშნა, ახოლოდნენ. ისინი, ვინც ჯერ კიდევ ისხდნენ, წამოდგნენ. დაიწყეს ცეკვა და სიმღერა. ყვებოდნენ სვამიჯის მოძრაობებს და წინ და უკან ირწლეოდნენ. როჯერ სეგალი: დარბაზი ხორბლის ყანას ჰგავდა, ქარის დაბერვაზე აკეთიკით რომყელავს. ეს სულს უშოულო სიმშვიდეს განაცდევინებდა, რაც სრულიად განსხვავდებოდა ავალონის ატმოსფეროსგან, სადაც ჩვეულებრივ ნებები ბობოქრობდნენ. ჰარე კრიშნას გალობა 1 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. დასრულებისას კი დარბაზში ყველა ხტოდა, ზოგიერთები ყვიროდნენ და ტიროდნენ კიდეც. ვიღაცამ სვამიჯის წინ მიკროფონი დადგა და გამაძლიერებლებმა მისი ხმა მთელ დარბაზს მოჰფინა. ტემპი განუწყვეტლივ მატულობდა, სვამიჯი ოფლად იღურებოდა. სცენის უკან კირტანანანდა მოითხოვდა კირტანის შეწყვეტას. სვამიჯი მეტის მეტად მოხუცია ამისთვის, ამბობდა ის. ეს ყველაფერი შეიძლება ცუდად დამთავრდეს, მაგრამ სიმღერა უფრო და უფრო სტრაფი ხდებოდა. ვიდრე ბოლოს მანტრა გაუგებარი არ გახდა, დინამიკებით გაძლიერებული მუსიკითა და ათასობით ხმის გრიალში. კირტანი უეცრად შეწყდა. ისმოდა მხოლოდ გამაძლიერებლების ხმამაღალი ზაზუნი და სვამიჯის ხმა, რომელიც თავისი სულიერი მოძღვრისადმი თაყვანის ცემის ლოცვებს აღავლენდა. ომ ვიშნუპადა პარამაჰამსა პარიბრაჯაკაჩარია აშტოტარაშატა შრი შრიმად ბაქტი სიდანტა სარასვატი გოსვამი მაჰარაჯა კი ჯაია. დიდება აქ შეკრებილ ყველა ერთგულს. სვამიჯი წამოვიდა სცენიდან და გზა გაიკვლია კვამსა და ბრბოში, წინა კიბისა და გასასვლელისაკენ. კირტანანანდა და რანაჩორა ახლოს მიყვებოდნენ. ალენმა მომდევნო როკ ჯგუფი გამოაცხადა. აღფრთოვანებული ხალხით სავსე დარბაზიდან გამოსულმა სვამიჯი მაღნიშნა: ეს არ არის ბრაჰმაჩარის ადგილი. ფაქტებედანტა სვამის უფრო სერიოზული მიმდევრები ხედავდნენ, რომ ზოგიერთი ინიციაციის კანდიდატი არაპირებდა იმ ვალდებულებების შესრულებას, რაც მთელი ცხოვრების მანძილზე ევალება მოწაფეს გურუს წინაშე. სვამიჯი, ეტყოდნენ ხოლმე ისინი, ზოგიერთები მხოლოდ ინიციაციისთვის მოდიან. აქამდე ისინი არასოდეს გვინახავს და ვერც მომავალში ვნახავთ ესმე. ამაზე სვამიჯი ჩვეულებრივ პასუხობდა, რომ იძულებული იყო წასულიყო ამ რისკზე. ერთ დღეს ტაძარში ლექციაზე მან განმარტა, რომ თუმცა ინიციაციის დროს მოწაფე თავისუფლდება წარსული ცოდვებისაგან, სულიერი მოძღვარი იქამდე რჩება პასუხისმგებელი, ვიდრე მოწაფე საბოლოოდ არ დატოვებს მატერიალურ სამყაროს. ამიტომ, თქვა სვამიჯიმ, უფალი ჩაიტანია იძლეოდა გაფრთხილებას, გურუმ ბევრი მოწაფე არ უნდა აიყვანოს. ერთ საღამოს ტაძარში კითხვა პასუხის დროს მუსულმა წვერიანმა ჭაბუკმა ხელი ასწია და სვამიჯის კითხა: შეიძლება მივიღო ინიციაცია? ასეთმა საჯარო თავშეკავებულმა შეკითხვამ გააღიზიანა სვამიჯის ზოგიერთი მიმდევარი, მაგრამ თვით სვამიჯი მშვიდად იყო. დიახ, უპასუხა მან ყმაწვილს, მაგრამ ჯერ ორ შეკითხვას უნდა უპასუხოთ. ვინ არის კრიშნა? ბიჭი წუთით არ ჩაფიქრდა და უპასუხა: კრიშნა ღმერთია. კარგით, უპასუხა სვამიჯიმ, შენ ვინ ხარ? ახალგაზრდა კვლავ დაფიქრდა და მიუგო: მე ღმერთის მსახური ვარ. ძალიან კარგი, უთხრა სვამიჯიმ, შეგიძლია ხვალვე მიიღო ინიციაცია? ფაქტივედანტა სვამიმ იცოდა, რომ მის ამერიკელ მოწაფეებს გაუჭირდებოდათ კრიშნას ცნობიერებაში განმტკიცება და წმინდა ერთგულის სამსახური. მთელი ცხოვრების მანძილზე ისინი არასწორ აღზრდას იღებდნენ და მიუხედავად მათი ვითომდა ქრისტიანობის და ფილოსოფიური ძიებისა, უმეტესობას წარმოდგენა არ ჰქონდა ღმერთთან დაკავშირებული მეცნიერების შესახებ.
ისიც კი არ იცოდნენ, რომ უკანონო სექსი და ხორცის ჭამა ცუდი იყო, თუმცა როცა მან ამის შესახებ ამცნო, ისინი მაშინ დაეთანხმდნენ. თავისინებით მოვიდნენ და მასთან ერთად იმეორებდნენ ჰარე კრიშნას. ყოველივე ამის შემდეგ განა შეეძლო უარი ეთქვა მათთვის. მხოლოდ რო გამოავლენდა, შეძლებდნენ თუ არა ისინი კრიშნას ცნობიერების შენარჩუნებასა და მაიას ცუნებათაგან თავის დაზღვევას. ზოგიერთებს დაცემა ელოდა. ადამიანთა მიდრეკილებაც ხომ ესაა, მაგრამ სხვანი გაუძლებდნენ. ყოველ შემთხვევაში, ისინი მაინც მიაღწევდნენ წარმატებას, ვინც გურცფელად მიყვებოდა მის მითითებებს. გაიმეორებდნენ ჰარე კრიშნას და ეცდებოდნენ არ ჩაედინათ ცოდვები. სვამიჯის ასეთი მაგალითი მოჰყავდა. თუ ახალ პროდუქტს არ გამოვიყენებთ, რამდენიმე დღეში გაფუჭდება. მაგრამ იმის თქმა, რომ მომავალში მათ დანიშნულებისამებრ თუ არ გამოვიყენებთ, ისინი გაფუჭდება, მხოლოდ ვარაუდი გახლავთ. დიახ, მომავალში შეიძლება ნებისმიერი დაეცეს, ამისგან არავინაა დაზღვეული. მაგრამ ფაქტივედანტა სვამი თავს მოვალეთ თვლიდა, თავისი მოწაფეები ახლა დაეკავებინა ერთგული სამსახურით და მიუთითებდა მეთოდებზე, რომელთა გამოყენებითაც ისინი თავიდან აიცილებდნენ დაცემას. სვამიჯის ნიუ-იორკელი მოწაფეების თვალსაზრისით, სან-ფრანცისკოელი ერთგულები არც თუ ისე მტკიცე დასრულებდნენ მიღებულ წესებს, ვედურ დანაწესებზე არც არის საუბარი, და სასულიერო პრაქტიკის მითითებებს. ზოგი მათგანი ისევ დადიოდა კაფეტერიებში, ჭამდა კრიშნასთვის შეუთავაზებელ საჭმელს, აკრძალულ ტკბილეულს, შოკოლადსა და ნაყიდ ნაყინს. ზოგიერთები კირტანის შემდეგ თავს უფლებას აძლევდნენ იქვე, ტაძრის კარებთან მოეწიათ სიგარეტი. ზოგიერთებმა ისე მიიღეს ინიციაცია, გარკვევით არც იცოდნენ რა მოვალეობას კი სრულობდნენ. კირტანანანდა. ატმოსფერო ბევრად უფრო თაბაშვებული იყო სან-ფრანცისკოში. ერთგულების სიამოვნებით მიდიოდნენ სასაუზმეებში და ყავასა და ყვეზელს მიირთმევდნენ. მაგრამ სვამიჯის მოსწონდა ამდენი ხალხი, რომ მოდიოდა ტაძარში. ძალიან მოეწონა პროგრამა დარბაზ აბალონში. ისინი, ვინც მკაცრად მიჰყვებოდა ყველა დანაწეს, ზრუნავდნენ საკუთარ სიწმინდის შენარჩუნებაზე. მეორენი კი ნაკლებად მკაცრნი იყვნენ საკუთარი თავის მიმართ. მაგრამ სურდათ, რაც შეიძლება ფართოდ გაეოცელებინათ კრიშნას ცნობიერება. სვამიჯი იმდენად დიცულოვანი იყო, რომ ერთსაც ღებულობდა და მეორესაც.